დღეს ხუჩაბათი ეთერშია გადაცემა იქიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ნიკა სტეფნაძე ვარ. დღეს 29 სექტემბერს მინდა გითხრათ, რომ გულის მსოფლიო დღე აღინიშნება, რომელიც 1999 წელს გულის მსოფლიო ფედერაციის ინიციატივით დაარსდა და მისი მიზანია ზოგადად გულსიცხს დახვდა სისტემების მიმართ, მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება და ინფორმაციის მიწოდება. Ჩვენ რა თქმა უნდა ვუწდებით ამ დღეს და ჩვენ კიდევ ერთხელ შევეცდებით, რომ ჩვენს სმენელს და მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია ზოგადად გულთან დაკავშირებით, მის პრობლემებზე, ამ გულსისახვთა სისტემების დაავადებების შესახებ, როგორ დავიცვათ თავი და რა პრევენციული პოზიციები შეიძლება გავატაროთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. Ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ანი ჰოსპიტალის არითმიების ცენტრის ხელმძღვანელი მედიცინის აკადემიური დოქტორი ზვიად მათაშვილი. ბატონო ზვიად, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, პირიქით მადლობთ მოწვევისთვის. ბატონო ზვიად, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, რომელია ყველაზე გავრცელებული კარდიოლოგიური დაავადებები ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში და რამდენად გავრცელებულია მოკლედ ასე ვთქვათ გულსისხლძარღვთა პრობლემები სოფლიოში. მოგეხსენებათ, გულსისხლძარღვთა პრობლემები მსოფლიოსთვის ნომერ პირველი პრობლემაა. ინგლისურად ეძახიან number one killers, ანუ ნომერ პირველ მკვლელს. ეს კაცობრიობის ნომერ პირველი მკვლელია. საშუალოდ წამში ერთი ადამიანის გარდაცვალებას ნიშნავს კარდიოლოგიური მიზეზით მთელი მსოფლიო საზომით. ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ერთ-ერთი ყველაზე ზუსტი სტატისტიკა არსებობს, ყოველწლიურად იღუპება 600,000 ადამიანი კარდიოვასკულური პრობლემით. შედარებისთვის 580,000 ადამიანი იღუპება ონკოლოგიური პრობლემით, რომელიც მეორე ადგილზე დგას სიკვდილობით. რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო მაღალია ამ ტიპის სიკვდილობა. ამას აქვს რამდენიმე მიზეზი, მათ შორის არის სოციალური ფონი, არის პრობლემა დროულად ექიმთან მიმართვის, სათანადო მედიკამენტების ვერ მიღების, დაბინძურებული ჰაერის, მეტი სტრესის და ასე შემდეგ. რაც შეეხება ზოგადად კარდიოვასკულურ დაავადებებში ჩაშლილად დაავადებების გავრცელებას, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემაა არტერიული ჰიპერტენზია, ანუ მომატებული წნევა. ასევე ძალიან გავრცელებულია უშუალოდ გულის სისხლძარღვების, ანუ კორონარების დაავადებები, რომლებიც იწვევენ სტენოკარდიას, ინფარქტს და მასთან დაკავშირებულ დაავადებას და ინვალიდიზაციას ადამიანების. ძალიან გავრცელებულია არითმიები, მათ შორის მაგალითად მოციმციმი არითმია. აი ჯამში ამ ტიპის დაავადებები არის ყველაზე მეტად გავრცელებული მოცემულ პათოლოგიაში. ბატონო ზვიად, თქვენ ახლა რამდენიმე დაავადება ჩამოთვალეთ, ასე ვთქვათ, პრობლემა გულთან დაკავშირებით და შეიძლება ზოგადი კითხვა, მაგრამ რა სიმპტომებით ვლინდება, აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და სიმპტომებს, რომ არ გამოგვეპაროს ეს გულის პრობლემები? დიახ, ძალიან სწორი შეკითხვა, რადგან ყოველთვის ადვილი ამოსაცნობი შეიძლება არ იყოს გულის დაავადება. კლასიკურად იგივე გულის სისხლძარღვების დაავადება, ანუ სტენოკარდია, ინფარქტი ვლინდება გულმკერდში ტკივილით. ეს ტკივილი კლასიკურად ლოკალიზებულია მკერდის ძვლის უკან. ჩვენში გავრცელებულია მითი, რომ გული მტკივა და ადამიანი მიუთითებს გულმკერდის მარცხენა მხარეს. სინამდვილეში კლასიკური გულის ტკივილი სამედიცინო თვალსაზრისით უნდა იყოს ლოკალიზებული მკერდის ძვლის უკან, აი ზუსტად აი ამ ზონაში. თუმცა რა თქმა უნდა, შეიძლება პაციენტს ჰქონდეს ატიპიური ტკივილი. ატიპიური ტკივილი ნიშნავს იმას, რომ ტკივილი იყოს სხვა მიდამოში და მას ჰქონდეს ამ დროს გულის ტკივილი. ძალიან გავრცელებულია საქართველოში ასევე და უკვე ხალხმა იცის, რომ შეიძლება უცლის ტკივილით მიმდინარეობდეს, მაგალითად გულის ტკივილი შეიძლება ხელის მიდამოში იყოს დისკომფორტი, ყბების, კლავების და ასე შემდეგ. ეს რაც ეხება სისხლძარღვოვან გულის სისხლძარღვების დაავადებას, ანუ სტენოკარდიას. რაც შეეხება სხვა დარღვევებს, ხადია მომატებულ წნევას პაციენტები ხშირად იგებენ კეფის არეში დისკომფორტით. ეს დისკომფორტი რომც არ იყოს, თუ პაციენტს აქვს გარკვეული ასაკი, რეკომენდებულია რომ პერიოდულად მაინც გაიზომოს წნევა, რომ არ აღმოჩნდეს ისე რომ მას აქვს წნევა, რომელიც ვერ დააფიქსირა და სათანადო თერაპია ვერ ჩაიტარა. რაც შეეხება არითმიას, არითმიების ამოცნობა ყველაზე ადვილად მოხდება მაჯაზე ხელის მოკიდებით, ეს თვითონ პაციენტსაც შეუძლია გააკეთოს, თუმცა უხშირესად თვითონ გულმკერდში არის ესეთი დისკომფორტი, გულის ფრიალის შეგრძნება,
რომ პაციენტი ხვდება რომ მის რიტმს რაღაც ჭირს. ყველა ასეთ შემთხვევაში ცხადია საჭიროა ექიმთან ვიზიტი. ზოგჯერ შეიძლება არც ერთი ეს ჩივილი არ იყოს, უბრალოდ ადამიანს გამოუვლინდეს ადვილად დაღლა და რაღაც გაურკვეველი სხვა სიმპტომატიკა, ასეთ დროსაც უმჯობესია თუ პაციენტი მიმართავს ექიმს და შეეცდება მიზეზის გარკვევას. ბატონაზვიად, აი რა ასაკში თუ შეგვიძლია რა თქმა უნდა ასე გამოყოფ, ძირითადად რა ასაკში ვლინდება გულის პრობლემები? რა თქმა უნდა, შეიძლება ამის თქმა, კლასიკურად ითვლება, რომ მამაკაცებისთვის ეს არის 40 წლის ზემოთ ასაკი, კლასიკურად, და ქალბატონებისთვის უფრო მენოპაუზის შემდგომი ასაკი, ეს არის ხოლმე 45-50 წელი, ანუ ქალბატონებში ცოტა უფრო გვიან იწყება კარდიოვასკულური პრობლემები, თუმცა ეს არის კლასიკური მაგალითი. ცხადია, ხდება გამონაკლისები, როდესაც ძალიან ახალგაზრდა ადამიანს აქვს სერიოზული კარდიოვასკულური პრობლემა. აი ეს ახალგაზრდა ასაკში ძირითადად რა იწვევს ამის შემიულ დაავადებებს, რაც გამომწვევი მიზეზი ადრეულ ასაკში რომელიც ვლინდება? დიახ, ასევე საინტერესო შეკითხვაა. მე ცოტათი გავაფართოებ თქვენებართ თქვენ შეკითხვას და არა მარტო ისემიური დაავადების შესახებ გიპასუხებთ, არამედ სხვა გულის სხვა დაავადებების შესახებ. რამე თუ ისემიური დაავადებას რაც ეხება, ისემიური დაავადების ყველაზე ხშირი მიზეზი შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი პრობლემები, მაგალითად ოჯახური ჰიპერქოლესტერინემია, როდესაც მიდრეკილია ადამიანი რომ ძალიან მაღალი ქოლესტერინი ჰქონდეს და ახალგაზრდა ასაკში ეს მაღალი ქოლესტერინი იწვევს სისხლძარღვების შევიწროებას და შემდგომ უკვე ისემიურ დაავადებას. ძალიან გავრცელდა ბოლო პერიოდში, არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ სოფლიოში ნარკოტიკული საშუალებებით გამოწვეული მწვავე პრობლემები, მათ შორის ინფარქტი შეიძლება გავითარდეს და ამას უნდა ვთქვათ, ეს ხმამაღლა და ხაზი გაუსვათ, რამე თუ რაღაცნაირად ისე შემოვიდა ეს თემა ჩვენში, თითქოს თუნდაც მსუბუქი ნარკოტიკი ბოლომდე უსაფრთხოა. სინამდვილეში ასე არ არის და ყველასთვის ეს უსაფრთხო არ არის, ამიტომ აქ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რამ ხდება ჩვენ ძალიან მეორე შემთხვევა, როდესაც ამ მიზეზით პაციენტი ხდება სერიოზული პრობლემით ჰოსპიტალში. ამის გარდა ეს შეიძლება იყოს კოკაინი და შეიძლება იყოს უფრო მსუბუქი ნარკოტიკული საშუალება, რომელიც ამას იწვევს. ამის გარდა ახალგაზრდებში კარდიოლოგიური პრობლემების მიზეზი შეიძლება გახდეს ზოგიერთი გენეტიკური და თანდაყოლილი პრობლემები. ბატონაზვია, თქვენ აი თავდაპირველად საუბარში აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი თქვათ გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს, რომ უყურადღებობა უფრო გვიან იმართავენ ჩვენს ქვეყანაში ექიმებს და რა პროფილაქტიკური კვლევა შეიძლება ჩაიტაროს მოსახლეობამ, თქვენ რას ურჩევდით, რომ თავიდან შესაძლოა რომ ავიცილოთ სხვადასხვა გულის პრობლემები? ესე იგი, თუ ზემოთ ჩამოთვლილი ჩივილებიდან რომელიმე ადამიანს აქვს, რომელსაც უკვე ჩვენ რამდენიმე შეკითხვის წინ ვისაუბრეთ, ცხადია დაუყოვნებლივ უნდა მივიდეს ექიმთან. სხვა შემთხვევაში, თუ ადამიანი თავს მიიჩნევს პრაქტიკულად ჯანმრთელად და ახალგაზრდაა, თქვათ 35 წელზე ქვემოთ, ცხადია აუცილებელი კარდიოლოგთან ვიზიტი და რეგულარული კვლევების ჩატარება არ არის, ასეთი რეკომენდაცია არც ჩვენთან, არც ევროპაში და არც ამერიკის შეერთებულ შტატებში არ არსებობს. თუმცა თუ პაციენტი თავს მიიჩნევს ჯანმრთელად, მაგრამ არის მამაკაცი კიდე 45-40 წლის ზემოთ და ქალბატონი 45 წლის ზემოთ, ალბათ სასურველია რომ გარკვეული პერიოდულობით მან გეგმიური ვიზიტი განახორციელოს ექიმთან და მინიმალისტური კვლევები, ვთქვათ იგივე ექოსკოპია, კარდიოგრამა, ქოლესტერინის ანალიზი გააკეთოს, რათა თავიდან იქნას აცილებული ის დიდი კატასტროფა, რომელიც შეიძლება მომავალში მოხდეს უყურადღებობის გამო. და პირველ ეტაპზე თუ მოხდება ამ პრობლემის გამოვლინება, გაცილებით მარტივია მისი პრევენცია და მართვა, ვიდრე მოგვიანებით, როცა გართულებული შემთხვევის მენეჯმენტი უწევს ექიმს. გასაგებია. ბატონაზვია, აი ვინ შეგვიძლია თალკე რომ გამოყოთ, აი ვინ შედიან რისკ ფაქტორებში, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეს გულის დაავადების განვითარების რისკ ფაქტორები? გასაკვირველია, შეიძლება ასეთი ჯგუფების დასახელება, ჩვენ უკვე ვახსენეთ წეღან, რომ შეიძლება იყოს ნარკოტიკების მოხმარება, ასეთივე არა, მაგრამ დიდი პრობლემაა თამბაქოს მოხმარება, ანუ მწველებში გაცილებით მაღალია რისკი არა მარტო ფილტვის სიმსივნის განვითარების დაუშვათ, არამედ კარდიოვასკულური კატასტროფების, ვიდრე არა მწველებთან.
შესაბამისად, როცა ამას ადამიანი აცნობიერებს, ჩემი აზრით უნდა თქვას უარი თამბაქოს მოხმარებაზე. Amis garda risk factoria, tambakus mohmari garda risk factoria, charbitona, romelits, strafico ebis, obiectivis garceleba sanitat kideu proizdeba, da adinamiuri, tsorebis cesias risk factoria, romelits, salkeichers, simsuklismatebas, mosakleobashi, da amis garda titon adinamiuri regimi, an umotrao, tsorebisti, risk factoria, cardiovasculuri, problemebis gamitarebis. Che asse risk factoria geneticuli tema rats erano axenet momatebuli tneva romsats pacientebi titko zerele duqureben ai sheizleba konkretoma pacientma amaqad tkvas rom itsi rame 200 mg magram ver gvznob da anuchirdeba tsamali an 180 mg da ver gvznob es ar ari aseti martivi tema sinamdvileshi itvleba rom 140 mod qoveli 20 erteuli tsemis mateba a or magis magalitat misukis risks და თვითონ ეს მაღალი წნევა შეიძლება გახდეს მე გულის ძიმე დაავადებების გამვითარების მიზეზი, ისე როგორც ინსულტის მიზეზი. ამიტომ ყველა აი ასეთ ფაქტორებს ერთის შეხედვით, პაციენტის თვალსაჩინო უმნიშვნელო ფაქტორებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რომ პაციენტმა ჯანმრთელობა შეინარჩუნოს. Madlova, კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის და ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, როგორ შეიძლება კარდიოლოგიური დაავადებების განვითარების თავიდან აცილება, ამაზე რომ ვისაუბროთ და ასევე რჩევები და რეკომენდაციები კიდევ ერთხელ რომ მივცეთ ჩვენს მსმენელს და გარდა ამისა რა შეიძლება და გართულება შეიძლება მოყვეს აი დაგვიანებით მექითან მიმართვას პაციენტის მხრიდან ამაზე რომ ვისაუბროთ და შევაჯამოთ პრევენტივი ჩვენთან. კეთილი. დაგვიანებით მიმართვის დროს ძალიან ბევრია სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში და მე ამას უფრო მეტად გულისკივილს ვამბობ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო რაღაცა ისე უხეშად რომ ვთქვა კულტურობით გამოწეული, იცით ამას სამეცნიერო კულტურა ცირდება, რომ გეგმიურად მივიდეს ადამიანი ექიმთან, თუნდაც სტომატოლოგთან ან ნებისმიერი სხვა პროფილის ექიმთან რა პრობლემაც აქვს. ეს მხოლოდ ამით არ არის ჩვენს ქვეყანაში გამოწეული და კიდევ უფრო გულსატკენია, რომ ხშირად ამის მიზეზი არის სოციალური ფონი, რომელიც უზღუდავს პაციენტს, რომ მოხდეს დროულად კვალიფიციურ ექიმთან და მიიღოს ის რჩევები და ის რეკომენდაციები, ის მედიკამენტები, რომელიც მის ჯანმრთელობას ჭირდება. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი დაგვიანების და დაგვიანების შედეგები სამწუხაროდ ძალიან ძიმია, ძალიან ხშირად პირადად შეთან პაციენტი მოდის, რომლის დროული ვიზიტის შემთხვევაში შეიძლება და გარკვეული პროცედურით, აბლაციით, ოპერაციით, მდგომარეობის თითქმის ბოლომდე გამოსწორება და დღეს ეს უკვე შეუძლებელია, ამიტომ ვეღარ ვუკეთებთ იმ კონკრეტულ პროცედურას. იმ სიკეთეს ვერ ვაძლევთ, ვის მიცემაც შეგვეძლო ვთქვა 2 წლის წინ, 3 წლის წინ და გვიწევს ამ გარკვეული შემთხვევის მართვა, რომ როგორმე მას გაუხანგრძლივოთ სიცოცხლე, მივცეთ მეტი კომფორტი, რომ ცხოვრების ხარისხი მის იყოს უკეთესი ვიდრე დღეს არის. ანუ საბოლოო ბოლომდე მის განკურნებას შეიძლება ვერ ვახერხებდეთ, მხოლოდ იმის გამო, რომ დაგვიანდა დროული ვიზიტი. ეს ერთი თემა. რა შეიძლება შეკითხვის პირველ ნაწილს რა რჩევები გვაქვს ჩვენ იმასთან დაკავშირებით და რა რეკომენდაციები როგორ უნდა მოხდეს თავიდან აღდგება კარდიოვასკულარული პრობლემების. ეს არის ცხოვრების ჯანსაღი წესი, ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური აქტივობა, დღეში 9.5 საათი 40 წუთი, ფეხით სიარული აქტიური ნაბიჯი. არ არის აუცილებელი სირბილი. შეიძლება ეს არ იყოს სიარული და იყოს ნებისმიერი დინამიური სპორტის სახეობა. დინამიური სახეობაა სპორტის ის, სადაც ადამიანი მოძრაობს, მაგალითად ველოსიპედი, მაგალითად სურვა, სპორტული აქტივობა და ასე შემდეგ. ფეხით სიარულის გარდა მნიშვნელოვანია ჯანსაღი წონის შენარჩუნება. ჯანსაღი წონაში იგულისხმება ის, რომ სხეულის მასის ინდექსი, ეგრეთ წოდებული BMI, რომელიც გამოითვლება წონის შეფარდებით სიმაღლის კვადრატთან, არ უნდა აღემატებოდეს 25-ს. და აი ამ 25 ქვევით ამის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რისკები არ გქონდეს. მნიშვნელოვანია, რომ ქოლესტერინის დონე თუ ადამიანი 40 წელზე უფროსია განსაკუთრებით მაშინ უნდა მქონდეს ნორმაში. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ცხოვრების ჯანსაღწევში არ იყოს, რა თქმა უნდა, რეგულირება თამბაქოს მოხმარება, ნარკოტიკული საშუალებების მოხმარება და კვება. ჩვენ ამაზე არაფერი გვითქვამს. იგივე არტერიული წნევა, მომატებული არტერიული წნევა, ანუ არტერიული ჰიპერტენზია, რომელიც ჩვენ ვახსენებთ. მისი ერთ-ერთი ტრიგერი და ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ სუფრის მარილის ჭარბი მოხმარება. ამიტომ ყველა ის პროდუქტი, რომელიც მარილიანია,
უნდა ამოიღოს პაციენტმა მოხმარებიდან, ეს არის ნახევარფაბრიკატები, შებოლილი პროდუქცია, წნილი და ასე შემდეგ, ყველაფერი რაშიც მეორე მარილია. იგივე მიზეზით ეზღუდება ასეთ პაციენტს მინერალური წყალი. ზოგადად კვებას რაც ეხება, ითვლება რომ ყველაზე უკეთესია ეგრეთ წოდებული ხმელთაშუა ზღვის ტიპის დიეტა, რაც გულის ხმობს საკვებრაციოში ნაკლებ ცხოველურ პროდუქტს, ნაკლებ ცხოველურ ცხიმს და მეტ ბოსტნეულს და თევზეულს, ზღვის პროდუქტებს. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში თევზეულის მოხმარების დიდი კულტურაც არ გვაქვს, ზღვის პროდუქტების მოხმარების დიდი კულტურა არ გვაქვს და ეს მომენტი უფრო გასააქტიურებელია და ჩვენ ვცდილობთ ექიმები რომ ეს თემა შემოვიტანოთ ჩვენი პაციენტების რაციონში, რა თქმა უნდა. ანუ სწორი კვება რომ შევაჯამოთ, ფეხის სიარული, ჯანსაღი წონის შენარჩუნება, თამბაქო, ალკოჰოლზე და არ არის საუბარი ზომიერი დოზის მიღებაზე, ანუ ჭარბი რაოდენობით ალკოჰოლის მიღებაზეა საუბარი და ნარკოტიკებზე უარის თმა, რა თქმა უნდა, ძალიან ეხმარება ადამიანს რომ დიდხანს შეინარჩუნოს ჯანმრთელობა და არ გახდეს არასდროს კარდიოლოგის პაციენტი. კიდევ ერთი მინდა დავამატო, ბატონო ზვიად თუ შეიძლება. ანუ ხშირად არის, როცა თქვათ ერთმანეთის რჩევებს ითვალისწინებენ ახლობლები, მეზობლები თუ ასე შემდეგ. თუ რამე პრობლემა აქვს გულის და მსგავს სიმპტომ შენიშნავს, იმ მედიკამენტს იღებს, რასაც თქვათ სხვა მისი, ასე თქვათ მეგობარია თუ ნათესავი. რამდენად შეიძლება ექიმის რეკომენდაციის გარეშე გულის პრეპარატების მიღება და ზოგადად ამ წამლების მიღება დანიშნების გარეშე? ამაზეც რომ ვისაუბროთ რამდენად. ძალიან კრიტიკული შეკითხვა და სწორი შეკითხვა არა თუ ესეთი პრობლემაა. კი, ჩემ პაციენტს უთხრავს ხშირად, ახალგაზრდა პაციენტს, რომ თქვენივე პაციენტისგან მივიღე რეკომენდაციები თქვენი დანიშნულება და რატომ არ შეიძლება რომ ეს დავდით, ხო? იმიტომ არ შეიძლება რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი კომორბიდები, ან თანხლები და ავადებები და ის წამალი, რომელიც კარგია პეტრესთვის, შეიძლება ძალიან ცუდი იყოს პავლესთვის, რამე თუ პავლეს აქვს ისეთი თანხლები და ავადება, რომელიც შეიძლება გაართულოს ამ ერთი შეხედვით უცხინარმა და კარგმა წამალმა. ამიტომ არაფრის დიდებით არ შეიძლება თვითმკურნალობა ან ნათესავების, კეთილმოსურნეების რჩევით მედიკამენტების მიღება. ამისთვის არსებობენ ექიმები, სამწუხაროდ არც გუთს არ შეუძლია ამის შეცვლა, ამასაც ხდებით ხომ ხშირად დაგუბლული სიმპტომებით და მედიკამენტებით მკურნალობა არ გამოვაის ამბავი. ეს რომ ასეთი მარტივი იყოს, ექიმები არ იარსებებდნენ. ამიტომ მივიბარ ექიმთან, ვიღებთ რჩევას და ვცდილობთ რომ შევასრულოთ მაქსიმალურად მოწესრიგებულად ეს ამბავი. გასაგებია, მადლობა ძალიან დიდი კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში და ასეთ მნიშვნელოვან პრობლემაზე ისაუბრეთ და საინტერესო რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს. დაგემშვიდობებით ბატონო ზვიად და ჩვენს მსმენელს შევახსენებ რომ დღეს საუბრობთ გულის პრობლემაზე. 29 სექტემბერს აღინიშნება მსოფლიოში გულის მსოფლიო, ასე ვთქვათ, მსოფლიო საერთაშორისო დღე, რომელიც მიზანიც არის ცნობიერების ამაღლება მოსახლეობაში და ჩვენც კიდევ ერთხელ შევეცადეთ რომ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია მოგვეწოდებინა. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ნიუ ჰოსპიტალის არითმიების ცენტრის ხელმძღვანელი მედიცინის აკადემიური დოქტორი ზვიად მათოშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ზვიად, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა, მადლობთ ნახვამდის. ნახვამდის. მე კი ჩვენს მსმენელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობებით დროებით.